გამარჯობა, ეს არის ლონდოქსელი თითოეულს და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საკანონმდებლო პროცენტზე. შეგვიძლია თუ არა მოვიტყუოთ ვალზე გაცილებით მეტი. ბიზნეს დაბებში ბევრს ავიწყდება და ხშირად შესაძლებელია ვალთან ერთად პროცენტის მოთხოვნაც. გადახდების დაგვიანების შესახებ კომერციული ვალების აქტის მიხედვით კომპანიებს აქვთ უფლება მოითხოვონ საკანონმდებლო პროცენტი. ინგლისის ბანკის საბაზო განაკვეთის დამატებული 8%. ამას ემატება ფიქსირებული კომპენსაცია და ვალის ოდენობის მიხედვით უკვე განისაზღვრება ეს კომპენსაცია. ეს ნიშნავს, რომ თუ კლიენტი მაგალითად გრჩება 50,000 ფუნტი, მხოლოდ პროცენტმა შეიძლება რამდენიმე ათას ფუნტამდე მიაღწიოს. შესაბამისად, გადახდის დაგვიანება მოვალესათვის ძვირადღირებულ შეცდომად იქცევა. თუმცა, პროცენტის სწორად გამოსვლა აუცილებელია და ზოგჯერ ხელშეკრულებაში განსაზღვრული შეიძლება იყოს საკუთარი პირობები. ამიტომ, ნუ იფიქრებთ მხოლოდ ძირითად ვალზე, გამოიყენე შენი უფლებები დამატებით მოთხოვნებად. ისინი შეიძლება მოლაპარაკებებისას ძალის ბალანსი და შენ სასარგებლოდ შეიცვალოს. გსურს დაიბრუნო თითოეული ფუნტი, რაც გეკუთვნის? დაუკავშირდე Loan Excel თითორს და გამოიწერე ჩვენი გვერდი პრაქტიკული ბიზნეს სამართლის რჩევებისათვის.